დღევანდელი აქციით გვინდა საზოგადოებას უთხრათ, რომ მთელი საქართველო უნდა დადგეს ერთიანად, ერთი დმანეთის გვერდზე და დაამთავროს საქართველოში ძალადობა, წამება და ის ფაქტები, რაც ხდება საქართველოს ციხეებში. დღეს შეიძლება არ იყოს ჩვენი ოჯახის წევრი, მაგრამ ხვალ აუცილებლად იქნება და უნდა დაამთავროს ეს ძალადობა და წამება. დრასა პროტესტებს დღეს ატოხათ ამაქსიაში ჩართული რისი წუხანდელამას უბრალოდ გამეორება არ მინდა წუხალ რასაც უყურე წუხალ რასაც უცხირე გამეორება ეგ არის საზიზღრობა ეგ არის დედამიწაზე რო არ ხდება ალბათ იმნაირი ამბავი იმას ვაპროტესტებ იმისთვის ვარ აქ თუ სინდისი და ნამუსი აქვთ უნდა წავიდნენ პატიოსნად ვერ წავლენ რა თქმა უნდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა მოშორდნენ სახელმწიფო მართვას. წუხელ საღამოს ვნახეთ კადრები, რომელიც უპრეცედენტო კადრებია მთელი სოფლიოს მასშტაბით. არსად ესეთი ტირანია, ესეთი ჩაგვრა და წამება მე არ მახსოვს და არც მინახავს არსად. აი ეს არის შემზარავი ფაქტი და ჩვენ ამის წინააღმდეგ, ამ ყველაფრის წინააღმდეგ გვინდა მშვიდობიან მსვლელობით გამოხატეთ ჩვენი პროტესტი. გვინდა რომ მოუწოდებდით ხალხს რომ შემოგვერთებოდა მთელი ხონის მასშტაბით. ჩვენ ხონის ცენტრში გავიარეთ. ახლა როგორც ნახეთ, ეს აქცია ალბათ არ იქნება ერთჯერ გზამილია შემდეგი შინაარსით. ძალადობა, სისასტიკე და ეს მანიაკალური მიდგომები ქვეყანაში ერთხელ უნდა დამთავრდეს. დამთავრდება ოქტომბრის შემდეგ. დღევანდელი აქციით ჩვენ მოუწოდეთ საზოგადოებას, მიუხედავად განურჩევლად ყოველველი მხარისა, ყოველგვარი პოლიტიკური შეხედულებისა, რომ აი ამ მოვლენებს, რაც მოხდა გუშინ, დაარქვას ყველამ თავთავიანთი სახელი. და ერქვას რომ ეს ადამიანები არიან სირცხვილი, რომლებიც ახორციელებენ პატიმრებზე ზეწოლას და ყოველგვარ ღირსებას ულახავენ ამ ადამიანებს. გუშინდელი იყო ამაზე, არა ადამიანური, ხეცური, ავიცი, ამაზე ადამიან ვერ მეფიქრებ. თავრობის წასა თავისი გუნდით. პირველი მოთხოვნა ჩემი ეგია, ყველა ქართველი მოთხოვნა მაგია. გუში როცა ნახე ეს გადაცემა, ესეთი გზობა და მეუფლა ვიგზენე ჩემი პირადა ჩემი და ბევრი ხალხის უსუსურობა. ნუ არაფერი არ შეგვიძლია ჩვენ. გარდა იმისა, ასე გამოვხატოთ და თავის დროზე აგერ 1 ოქტომბერს დავაფიქსირო ჩვენი ნება. როში უნდა შეიცვალოს ეს ხელისუფლებას და უნდა შეიცვალოს მიდგომა პატრონთან და ყველა ადამიანთან, საერთოდ ადამიანთან. ამას ვაფიქსირებდი და ეს გავაპროტესტო დღეს ჩემი გამოსვლით. Thank you.